Mogi să am vechi, mă zic, pe să vedem ce mă cargă, bă, ce mă mișfenierbă. Trebuie să-mi gala că de ce intra de țiuli cașla. Prognoze, mă îndemnă cu iris. N-a hotă, la ce semnificație, rad că mă unda, a că kneba, prin spirul ăt hart, oila, sferul și anu, sam sferul sfirce, ce semnificație, ce kneba, și ni ce leba, sami vei kneba tkuni, și leba romeli me. Anu, кариера бизнеси, сакмијано баткони, финансови, да, так, ше мишала, мојот седет, ара, есе почепи креболи, ак, есе почепи креболи, интеро да стајхла, езуку ми амелија, а ја се, цьо, ај суртирте па, ај, давец ко теха чуен, давец ко чуен, нахо теха, сајрат им, мемдебно куирис, тавари енергија би внахот. Товары энергии в нахуй трай к небам. Ря и к неба. Ой, какая я. Там увидас. Так, карьера. Эсиге, сам сахури бизнес, весь рогат, весь разец упорот. Дерзь тави даны к неба, сигнификация, радкмаунда, ано рахтеба. Кунтан ехла на ситуация да рогур шеит слева раз он да элудут рчевац финансови моит хова андаста ми гет купето асет ква и бет оно патара магра муша в нахо таба раз гет кошчен рах деба ехла финансовши виски сикнеба ега информация Тара и кнеба, а мом девну квирис ганма лоба, ши дар че вас раз мокцем. Та шен деге рад кма онда ур тиртоба, ано тиртобис айхла рах дева, виствиси кнеба тхеван дейли гашла, ур тиртобис ше сахе. Шен дек раз онда мой луду, там ур тиртобида, дар че вам. Все. Давид, вот я хочу, кашла мизатарис, но рад к моему девятству максимально рад вот кун аргат дай на ход аркане би, я хочу залим бери кого би мог асм сурдели би маратон за мадлоба, у пасу маратон из ми сами дрет ресек не вода, мадлоба т кун дубисти с рогинда твай давайс и стало чем техника, аркит, вай вай вай. Наход, наход, как мы шли на бак, рамдинат, рудурдес. Аршегу и шалосу. Ну, в принципе, что на хотели заинтересу арк ане диарис рам. Ак меньше мизлия гидхрат первый рикши шейдзлеба вигаца ткуэн тагани, ан ми гэпс цинсула икнеба, ану дацина уроба. Дацина уроба икнеба, да шейдзлеба ай ак шиям чиньон ткуэни цудна, Да, и к ним ругури ситуация, и цитруца, антро хмали без меби, там ми тумет, а як нахет, арис ругури адамияни сайр, тут ромерец, айсари чкуяни адамияни, айсари смазц, авле бесерим, цнели, айсари, ану адамияни ромерец, цак цалин диди цодна, хо, да акши мизлия гитхратро, адамиян мартла, акс цодна, рагаца мишнелувани, ромерец, шиуцлияру гасце схвепс, айс первый момент. Ту киде ме минда вро чун внахот распироше шели бас схвас пиро обсру гавхснит, упру киде схвана и рад гвитхрас чуен ак ес ам энергия вра раи кнеба, хо? Дуро чуен внахот е хла джер и ци тукан ром еми опар зусти информация, ром ери зустат паслухец мивехо чуен. Нахот е хла рах теба кариераше, ак, сам сахури кариера бизнеси, Ну, эхо говорим моменты, я рис, ак.
Academians, martle, ძალიან დიდი ცოდნა აქვს სხვათა შორის, ძალიან დიდი ცოდნა აქვს, მაგრამ ძალიან უნდა რომ იყოს საჭირო ადამიანებისთვის. Მაგრამ რო გითხრათ, რომ იცოდეს ამ წუთში რა გააკეთოს, არა, აქ არის როგორი სიტუაცია, იცით, შეიძლება თქვენ დაუშვოთ, ეხლა, აი, გეტყვით, ძალიან საინტერესო პოზიცია. Აქ ადამიანი ხო, სადაც ცხრიანი თან ხმალების, ხო? Ეს არის როცა ადამიანს აქ ბევრი ბევრი ცოდნა, მაგრამ ზის ამ თავის ცოდნასთან ერთად და არ იცის როგორ გასცეს. Ეს ზუსტად ის ვიდეო გუშინ რო ჩაგიწერეთ მე თქვენ რა მოგიტანთ ბედნიერებას, აი ეს არის ზუსტად ეს მომენტი. Როცა კარები აი ღია ამას, ხო? მაგრამ ამან თავის თავი ჩაკეტა და ზის მარტო და არაძლებს ამ თავის ცოდნას, გაიგეთ? მაგრამ პრინციპში, აი რო გითხრათ, ეხლა ხართ იმ მომენტში, აი ეს ვისთვის იქნება, ხო? Რომ შეიძლება თქვენ ეძებთ თქვენს თავს, აი კიდე რა შემიძლია მე გავაკეთო იმისთვის, რომ გავახარო ადამიანები, იმიტომ რომ აქ როგორ არის, იცით, შეიძლება უკვე ამდენი ფიქრი, ნუ რაღაც იდეები გაქვთ, გაიგეთ? Შეიძლება უკვე დაჟე მოგივიდათ რაღაცა იდეა და თქვენ უკვე ფიქრობთ, რომ აი ამით მე შემიძლია ვიყო ბედნიერი, იმით რომ მე სხვებს გაუკეთებ სიკეთეს და მე ამ სიკეთეზე, ანუ რას ნიშნავს ეგ, მე თქვენ ბევრი მოგიყვებით გუშინ წინა ვიდეო, ვისაც არ გინახიათ, ნახეთ. Იმიტომ რომ როცა ასეთ ადამიანს აი აქ მართლა ასე გადაჭერბებული უკვე ცოდნა რაღაცა იცი თქვენ, ისეთი რაც არ იციან შეიძლება სხვები, უკვე უნდა გასცეთ. Კიდე არის ერთი ვერსია, რომ შეიძლება დიდი ხანი იყავით თქვენ ისეთ მდგომარეობაში, რომ ფიქრობდით და სრულიად მოულოდნელად იპოვეთ ის უკვე გზა, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გაახაროთ უამრავი ადამიანი, ანუ უკვე იპოვეთ. Შეიძლება ბევრი ხანი თქვათ, ნუ უფრო თქვენ თავთან იჯექით სიტყვაზე, ხო, და საუბრობდეთ, მაგრამ უცბად მოგივიდეთ ეს, აი ამით მე შემიძლია ვიყო საჭირო, აი ეს რომ მე გავცე, აი ამით მე ვიქნები ბედნიერი, გაიგეთ რა ხდება? ანუ გადაწყვეტილება გაქვთ უკვე მიღებული. კარგით, ნახოთ, აბა რა იქნება მაშინ, რა მოგიტანთ თქვენ ეს პოზიცია. საინტერესოა ძალიან ჩემო ლამაზებო. აი ზუსტად ეს არის, რომ თქვენთვის იღება კარები და თქვენის, აი აქ ადამიანმა ნახა თავისი საქმე, შემიძლია გითხრათ, რომელიც კიდე ნახეთ, რომელიც არის დიდი ხანი, შეიძლება ეს ადამიანი ამას არ აკეთებდა. დიდი ხანია. და მე უცბად გადაწყვეტილება მიიღო, რომ უნდა გავაკეთო. გაიგეთ? აი თქვათ, ჩაფიქრებული მქონდა, მაგრამ ახლა სულ წელავდი, მაგრამ მაწუხებდა. უცბად ამდენი გადაწყვეტილება მიიღე და გავაკეთე და შეიძლება გავახარე კიდევაც უკვე ვიღაცა. იმიტომ რომ აქ ნახეთ როგორი შედეგი არის რა. აქ თითქოს ეს თქვენ რო გააკეთეთ, ნახეთ, აი თქვენი ცოდნა, ცოდნა ცხრიანების არის უფრო კიდე ცოდნა, როცა ადამიანი აი ამ შემთხვევაში უკვე ხმაყოფილი არის იმით, რაც გააკეთა, იმიტომ რომ აქ მიდის მაგარი ცვლილება, გაიგეთ? მაგარი ცვლილება, იმიტომ რომ აქ ადამიანმა მიიღო გადაწყვეტილება უკვე, ხო? და მაღალი ძალებიც ეხმარებიან. ეხმარებიან იმაში, რომ მისი დარდი მიდის, ხო ხდებით აქ რა არის? იმიტომ რომ იღებს იმას, აღიარებას იღებს. მოდიან თუ თქვენ კლიენტებთან უშოვდა, ნუ ადამიანები მოდით ასე ვთქვათ, ვისთვისაც თქვენი აი ეს ქმედება საჭიროა და თქვენი დაჟე, ნუ უზომოდ ხმაყოფილი ჩებით და თქვენი დარდი მიდის თან ძალიან მალე და ეს არის თქვენი პირადი დანიშნულება ერთგვარი, იმიტომ რომ აქ საგვარეულო ეს შეიძლება თქვენ აი ვისაც მადრიცა გაქვთ გაკეთებული უკვე ბედის მადრიცა, ნახეთ თქვენ აი კიდე ზოგჯერ არის ესეთი მომენტი რომ გვავიწყდება, ხო? ახლა მე კი გაძლევთ თქვენ ხოლმე დასაბეჭდ მასალას, მაგრამ მაინც ჩაიხედეთ. იქნება თქვენ იქ მართლა გააქვთ ეს მადრიცაში, ხო? თუ არა და ნახეთ თქვენ საგვარეულოს რა უნდა თქვენგან, იქ ხო გაქვთ თქვენ ეგეთი მომენტი, პუნქტი, რა უნდა თქვენგან და აი ზუსტად ეს რა უნდა თქვენგან მოგიტანთ თქვენ აი ასეთ ბედნიერებას, გაიგეთ რა ხდება? იმიტომ რომ აქ საგვარეულო დადგა უკვე და მაგრამ აი ამ შემთხვევაში ეს მესიჯი უფრო იყო იმათვის, ვინც თქვათ ახლა ჯერ არ იცის, ხო, და არის ეს მოსახდენი.
იმიტომ რომ გაქვთ მაგის ან ფიქრობთ ახლა უკვე, ხო? აი ეს არის ზუსტად როცა შენ ბედნიერი ხდები, იმიტომ რომ აქ კმაყოფილება არის და თან ახლა ძალიან როგორ არის ცეცით ანუ კლიენტებიც მოდიან, რომელსაც აქ საშუალება და ანაზღაურება რომ თქვენ კიდევაც გადაგიხადოთ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან სასარგებლო რაღაცას ეთყობა აძლევთ, გაიგეთა? აი ზუსტად ეს მომენტი არის, როცა თქვენ გახდეთ, აი იმის მიუხედავად, რომ შეიძლება ქონდეთ ეს სიტუაცია, რომ არ ვიცი როგორ გავაკეთო, მაგრამ აქ სამყარო თქვენ გეუბნებათ, რომ გაგეხარდება, სწორგზაზად გახარ, კი ბატონო. და არის, რომ არ შეგიშინდეთ, რომ მიდით ეხლა თქვენ, ეს არის კრეატივი, გაიგეთ? ახლა ამ დასტაში შვიდიანი არის ხმალების, ზუსტად რომ ადამიანი, ანუ კრეატიულად მიუდეკი საქმეს რა, ხო მიმიხვდეთ? კი, აქ თქვენ აუცილებლად, თქვენ იმდენი რაღაცა უკვე ეტყობა გააკეთეთ, სხვადასხვა გზებს ეძებდეთ აქ, ხო? აი აქ სანამდე აქედან მიხვიდეთ, ხო? ბევრი რაღაცა გზა შიშიც ქონდა შეიძლება, არ გჯეროდა თქვენი თავის, ხო? და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ ეხლა თქვენ უკვე სამყარო გეუბნება, რომ გზა გაქვს ხსნილი. უბრალოდ აკეთე ის, რაც შენ გინდა, იმიტომ რომ აი აქ ადამიანი დგას და ხატავს რაღაცა ისეთ უცნაურ ნახატს და ხედავთ, მე და ისე ლაპარაკები ჩემ თავს. ხო, აკეთებს რას იცით? ანუ რაღაც საინტერესო გზა, რომელსაც შენ იპოვე, კი, იმიტომ რომ ეს არის შეიძლება, ანუ შენ მთელი შენი ცოდნა, გონება, ყველაფერი გამოიყენა და ანუ მოიპოვა, აი ეს არის შენი გზა, ეს არის შენი წყარო, ხომ მივიხვდეთ აქ? აი ეგეთ ძალიან კარგი პოზიცია მომწონს, რა ვიცი, თქვენ როგორ მომწერეთ კომენტარებში. ბული ნახოთაბა თქვენი. ფინანსური მდგომარეობა დღეს როგორი გააქვთ? აჰა, ჩვენი ხმალების მეფე. Ну, აქ შემიძლია გითხრათ, რომ აქ უფრო ადამიანი არის მოლოდინში. იმიტომ რომ აქ შეიძლება ვთქვა, ну, ამ შემთხვევაში ვარსკვლავი არის როგორი, ცეთ, როცა რაღაც გაიწელა და თქვენ რაღაც ელოდებით. შეიძლება უკვე აკაც ხმალების მეფე არის რა, როცა თქვენ შეიძლება იღებთ სხვადასხვაშორის თანხებს აქ ინტერნეტის საშუალებით, ხო, ანუ გირიცხავენ, მაგრამ ეხლა თითქოს როგორ ხართ იცით, ფინანსები და აქ არც ერთი პინტაღლი არ გამოვიდა, კაი, აბა ვკითხოთ მოდეთ კიდე, იმიტომ რომ აქ უფრო ემოციებზე ხართ თქვენ რა, გაიწელა რაღაცა, შეიძლება ბრაზდებით რამეზე, როცა დაუშვნოთ, აქ რაღაც გაწელილი ენერგია მოდის, მოიცადეთ. მაგა მაქსიმალურად რაღაცას თქვენ აკეთებთ, გაიგეთ? აქ რა ხდება? აჰა, პენტაკლებიც მომწამდა. ძალიან სესია მოვნო თქვენი. აქ ადამიანი ძალიან, იცით რა რა ხდება? თქვენ ეხლა აქ ვიღაცა ხართ, ვის უკაცრავად ვისთვისაც იქნება ეს პოზიცია. თქვენ ეხლა რაღაცას აკეთებთ ბევრს იმისათვის, რომ სამომავლოდ ქონდეთ თქვენ ფინანსები. იმიტომ რომ ეხლა რომ გითხრათ ამ წუთში, თუ რაღაცა გაქვთ, მაგრამ ისე რომ თქვა ძალიან ხელგაშლილი იყოთ, არ არის სიტუაცია ეგეთი, მაგრამ თქვენ ცდილობთ მაქსიმალურად, რომ ყველაფერი გააკეთოთ იმისათვის, რომ აი ეს პოზიცია გამოგადგებათ აქ, იმიტომ რომ აქ ადამიანი ცდილობს ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ სამომავლოდ ქონდეს მაგას კარგი ფინანსური ანაზღაურება. ხომ მიხვდეთ? აი ეგეთი რაღაცა შეიძლება ეხლა, ну, ვიღაცას რაღაც ისე შეიძლება გჭირდება და თქვენ ცდილობთ, რომ გადაადოთ სამომავლოდ, რომ ეს დავხარჯო. აქ შეიძლება ეს ვარიანტიც იყოს რა. სიტყვაზე გინდათ სახლის ყიდვა და ეხლა თქვენ, ну, უფრო აგროვებთ, მოდეთ ასე ვთქვათ, აგროვებთ თანხას სამომავლოდ, რომ მე დახარჯოთ. ეგეთი პოზიცია შეიძლება იყოს, ну, საჯარო გაშლაში ეხლა შეიძლება ეგეც ვთქვათ. რა გველოდება, ნახოთ, რა გველოდება, ნახოთ. Ну, აქ თქვენ ყველა ვარიანტში მიიღებთ იმას, რაც დაიმსახუროთ. ანუ აქ უკვე არის რა, როგორ მომენტი იცით, შეიძლება
აქ არ მოდუნდეთ, გეუბნებიან, რჩება არ მოდუნდეთ, იმიტომ რომ არ აქ ადამიანი მიიღებს იმას, даже აქ რას ვეტყოდი, იცით? აი დაისვენებთ, მოდეს ვთქვათ, აი აქ არის დასვენება. Აქ არის, როცა ადამიანმა დახარჯა ძალიან ბევრი უკვე ენერგია და უკვე ეძლევა საშუალება, რომ დაისვენოს. Იმიტომ რომ თქვენ რაღაც აქ ბევრს აკეთებდეთ ეთყობა, შეიძლება რამე თანხა გჭირდებოდა დიდი და ბევრს მუშაობდეთ, ბევრს შრომობდეთ და ეხლა თქვენ აქ როგორი სიტუაცია, ანუ უკვე ზემოდან თითქოს მოვიდა დავალება, რომ რაც დაიმსახურა, ეს აუცილებლად უნდა მისცეთ ამ ადამიანს. Ანუ არასამართლიანობა მიდის ხედავთ, ეხლა გაგიხსნით, ნახეთ. Აქ უფრო რას მიყვებიან, ეცეთ, აქ მართლა თქვენ ექნებით გამარჯვებული, იმიტომ რომ თქვენ ანუ უსამართლობა უნდა წავიდეს, გაიგეთ რა ხდება? იმიტომ რომ აქ მაჩვენებენ, რომ თქვენ მართლა იყავით, როგორ იცით, აი ხო არის როგორი მომენტი, რომ ადამიანი აი აქ აკეთებს, მაგრამ დებს თავის, თქვა, ну, უკვე ნერვიულობს უკვე აქ ადამიანი, ხო? იმიტომ რომ ბევრი რაღაცა მინდა, რომ თქვა, ეხლა გავაკეთო, იმისთვის, რომ შემოსავალიც კარგი იყოს, მაგრამ აქ იყო, თქვა, ზოგჯერ დაუშვოთ, არც არაფერი, ну, ილუზიებში, ფანტაზიებში, ნერვიულობაში, ზოგჯერ, ანუ მაჩვენებენ, უბრალოდ თქვენს გზას აი აქ ჩადებული, რომ ეს სამართლიანობა მოხდება და ეს სიტუაცია, როცა თქვენ ნერვიულობდით, ეს უსამართლობა წავა და აუცილებლად იქნება აქ განაზღაურება. იმიტომ რომ აქ თითქოს როგორი მომენტი იყო, აი ჰქონდათ შეიძლება იმდენი საშუალება, რომ აი ნუ რასაც ახლა ადრე ჰქონდათ უფრო კარგი შემოსავალი შეიძლება, მერე რაღაცა შეიცვალა, თქვენ გამოიარა ტრანსფორმაცია. ტრანსფორმაციის დროს შეიძლება იყო თქვენთან ცოტა ისეთი აი ფული, რომ თქვათ, ну, არასერიოზული, ასე ვთქვათ, ხო? ან ზოგჯერ შეიძლება, როგორც, ანუ ან თქვენ თვითონ იყავით განწყობილი სხვა და შორის ფულიდან, აი როგორ იცით, როცა ფული მოდის იოლად, ხო, ეს ძალიან კარგი, ანუ გახსნილი გაქვთ ნაკადი, მაგრამ შეიძლება თქვენ თვითონ რაღაცნაირად აი სულელურად მიაქციე, ну, ექცეოდეთ ფულს, იმიტომ რომ ზოგჯერ არის, როცა ბევრი შემოდის, შენ მერე ცოტა ის იქცევი ფულს, აი არასწორედ, ხო? და აქ რაღაც, ну, ეს პერიოდი სრულდება თქვენ ცხოვრებაში, სრულდება ეს, იმიტომ რომ კი ბატონო, ხო? ეხლა უკვე თქვენ მიისწრაფებით, აქ მართლა არის რა, აქ ადამიანმა კიდე გეუბნებით ძალიან ბევრი იშრომა, ძალიან ბევრი რაღაცა ჩადო თავისი ენერგია. ეხლა უკვე მოვიდა სიტუაცია, როცა ცვლილება მოხდა, ადამიანმა რაღაცა გაიაზრა და აი იმიტომ აქ სამყარო აძლევს სამართლიანად, აი რაც და იმსახურე, ეს ამას მიიღებს. შენ შეიძლება არც ელოდები, ხო? აქ ახლა ესეთი ენერგია არის, რომ შეიძლება ადამიანს კიდევაც, ну, არ ჯერა, გაიგეთ? არ ჯერა, აქ ნერვიულობა არის, ძალიან ნერვიულობს ადამიანი, მაგრამ ეს ნერვიულობა ორი მაღალი არკანი მოდის, გაიგეთ? ანუ ეს აუცილებლად შენ რაც და იმსახურე, შენ მიიღებ იმას. და აქ თქვენი მიდგომა ფულისადმე, ანუ შეიცვლება და აუცილებლად თქვენ აქ გექნება წინსვლა, რომელიც მერე იქნება სტაბილური, იმიტომ რომ აქ არის უკვე ისეთი ენერგია, რომ თქვენ საგვარეულო გეხმარებათ, აი როგორც სად იყო აქ, ხო ხდებით? რომ უკვე თითქოს იღვიძებს თქვენში რაღაცა და სტაბილური შემოსავალი მოდის აქ თქვენთან და დაისვენებთ. კარგი, ეს გავიგე ჩვენ. აი, აქაც სტაბილური. კი. კი. კარგი, ახლა ვნახოთ ჩვენ შემდეგი პოზიცია ურთიერთობაში რა ხდება თქვენთან ახლა. აქ შემიძლია გითხრათ, რომ ვიღაცის აქ იქნება ორი ვერსია. პირველი ვერსია შეიძლება ადამიანმა გადაწყვეტილება მიიღო საბოლოოდ,
რო მორჩა მე აღარაფერს აღარ ნერვიულობ, მე ვიწყებ ახალ ცხოვრებას, მე უნდა ანუ მე ვარ თავისუფალი, აი აქ თავისუფალი ქალის ენერგია პირველი ეს არის, როცა შეიძლება თქვენ აი ადრე თქვათ, ეხლა განიცდიდით და ასე შემდეგ. მეორე კიდე, იმიტომ რომ თქვენ აქ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ მე აღარ მინდა არაფერზე ვენერვიულო, მე აღარ მჭირდება ეგეთი რამე, რომ ეხლა მე ჩემი თავი მიყვარს, მე ჩემ თავს ვაფასებ და მე უკვე სხვანაირად ვიწყებ. ან დაჟე ვიღაცა რაცა გაუშვა და უკვე ელოდება ახალ ურთიერთობას. ან როგორ არის ისეთ გადაწყვეტილება მიიღო, რომ თავისი აი ძველი ვიღაც თქვა, ნუ ხო შეიძლება იყოს, რომ არის ზოგჯერ, რომ ისეთი ურთიერთობა გაქვს, რომ ვერც ტოვებ და ვერც აგრძელებ, იმიტომ რომ უკვე აი როგორც ვიზახიან ახლა ჩემოდან ჩემოდანი არის სახელურის გარეშე რა. და აი ზუსტად ახლა ნუ ცოტა შეიძლება არის სათანადო იქნება ეს მეტაფორა, მაგრამ ნუ მაინც რომ მე ვუშვებ უკვე აღარ მინდა, იმიტომ რომ შეიძლება ახალი ვიღაცა უკვე გამოჩნდა. თქვენ ჯერ არ იცით ამ ადამიანთან რა იქნება, როგორ იქნება, უბრალოდ ოცნებობთ რაღაცაზე, რომ აი შეიძლება იყოს ძალიან კარგი ურთიერთობა, შეიძლება ჩვენ ერთად ვიყოთ, ეს აი ეგეთი მომენტი. თუ დაუშვათ, თქვენ არავინ არ გაგიშვიათ, ხო? აქ ესე იგი თქვენ თვითონ შეიცვალეთ, იმიტომ რომ კიდევაც საჯარო გაშლაში ხა რამდენიმე ვერსიას ვამბობ. თქვენ თვითონ ხართ როგორ იცით, მე ვიცი ჩემი ფასი, მე ვიცი როგორ, მე ვუშვებ ჩემი ურთიერთობიდან ყველაფერს ცუც, რაც მე არ მაინტერესებს და არ მინდა, რაც მე მაწუხებს და მე ვიწყებ ჩემს პარტნიორთან სხვანაირ დამოკიდებულებას. აი ესეც არის. ჯერ არ ვიცი რა გამოვა, მაგრამ ვიცი რომ მე მინდა რომ სხვანაირი ურთიერთობა ჩვენ გქონდეს. და ნახოთ ახლა ჩვენ. ნახოთ რა მაგარი არკანები და მართლაც გეუბნებით რომ ეგრეც მოხდება, იმიტომ რომ მაგარი ცვლილება იქნება. აქ ხა რა თქმა უნდა გვერდები დედოფალს აქ უმაგალესი დონეს ინტუიცია, თან ძალიან ესეთი ადამიანი ჭკვიანი სექსუალურია, იცის რა უნდა როგორ რანაირად, იცის მართვა საერთოდ ბევრი რამის და ამიტომ აქ მოდის რა, აქ არის ძალიან ძალიან დიდი ცვლილება, ანუ შეიძლება მართლა დამთავრება მიდის კარმული თემის, იმიტომ რომ არის ეხლა ეს წელიწადიც ხო იცით თქვენ რომ არის კარმული, როცა კარმაზე, ანუ ბევრი ნახეთ აქაც გამოვიდა სამართლიანობა, ანუ ეს ნიშნავს რომ ეხლა ყველა მიიღებს რაც დაიმსახურა. გაიგეთ? და კარმის განწმენდა წავა ძალიან ძალიან მალე, იმიტომ ვამზადებ ეხლა ამ ტრენინგს, რომ ნუ ურთიერთობაზე, დანიშნულებაზე, ფინანსებზე, რომ ადამიანებმა მალე-მალე გამოვიდნენ ამ ძველი მატრიციდან და დაიწყეს უკვე ახალი ცხოვრება. და აი აქ ზუსტად ეს არის, რომ იცვლება სიტუაცია, ანუ თქვენ უკვე იღებთ აქ სამყაროდან ძალიან დიდ საჩუქარს. იმიტომ რომ აგეთყობა იმუშავა თქვენ და აქ რაღაც ახალი პერიოდი იწყება უეჭველი და ძალიან ბედნიერი შემიძლია გითხრათ. დაკ იმიტომ რომ აქ რაღაცა კარმული თემა დასრულდა, გაიგეთ, მოვიდა დრო, დასრულდა კარმული თემა, იმიტომ რომ 21 არკანი ეს უკვე დასრულება და უკვე რაც მე მინდა, რაც მე მჭირდება, იმას ის დარჩა და იმას ვიღებ მე ახალ ურთიერთობაში. აი აქ ხო გეგმა ხო ქონდა ადამიანს ამისი. კი ბატონო, კი. ანუ ზუსტად ახლა თქვენ გაუშვით ეს, რასაც დიდი ხანია შეიძლება, აი რაღაცა უაზრო ოცნებები, რაღაცა რომ ამყარებდით თქვა, დაუშვათ, აი არის ზოგჯერ რომ ჩვენ ამყარებთ რაღაც ადამიანზე, იმას ვოცნებობთ ისეთ რამეზე, რასაც ახლა ადამიანი ვაფშე აზრზე არ არის ჩვენი პარტნიორის სიტყვაზე. ანუ და მე ვბრაზდებით იმაზე, რომ რატომ არ აკეთებს მაგას, რასაც მე ეხა ეს თქვენი ის იყო რა ფანტაზია და იმ ვაფშე აზრზე არ იყო ეს ადამიანი, რომ წუშინ ეგეთი ფანტაზიები ქონდა, ხო? და აქ თქვენ ეს იგი აქ ვიზი პოზიციაც არის, იმუშავეს თავის თავზე იმ დონეზე, რო გავუშვი მე ეს ჩემი რაღაც უაზრობები და სამყაროც შეიცვალა. გაიგეთ? ანუ მე შევცვალე მიდგომა, მე ვიმუშავე ჩემს ურთიერთობაზე, მე გავიგე როგორ უნდა მოვიქცე პარტნიორს, რანაირად უნდა
მოვიქცე, რომ ურთიერთობა იყოს კარგი, ჩემი პარტნიორიც იცვლება და უკვე ახალი პერიოდი იწყება ჩვენს ურთიერთობაში. ხო, ხდებით იმით, რომ მე სულ მაგას გეუბნებით, სულ და მაგას ვიტყოდო, თუ გინდა კარგი ურთიერთობა, თუ გინდა კარგი ფინანსები, კარიერა, რა ვიცი, რაც არ უნდა იყოს, შენი თავიდან დაიწყე. Ну, расодес, ну, იცი, ასე თითის გაშურება, რომ აი იმისი ბრალი, ის გასწორდეს, იმისი ყველა არის ცუდი. Absolutorat, mi var kargi da sakhamtsipos bralia da davitse mi kide vise bralia khom telesoplios ara qovelvis kholod da kholod suli romodes dedamitsaze unda imushaos tavis tavze tu unda ro garemo sheitsvalos mis irguli a es ari zustat es pozitsia rotsa akademianma miixta ro gaushva da mshvelirat kargat mites da akhali gegmebit uku midis urtiertobashe ki batono da ai tkoni prince და კიდევაც ნახეთ ახლა გეუბნები, ნუ მერყეობ, დაიწყე ახალი პერიოდი. დაიწყეთ, ერთად დაიწყეთ ახალი პერიოდი. ვაიგეთ, რომ აქ რაღაცა სიახლე, აქ ახლა თქვენ თვითონ იგრძნობთ, რომ აი სულ სხვანაირად იქნება ყველაფერი. გაიგეთ, თუ დაუშვათ ადამიანი, თქვენ ახლა ოცნებობდეთ, საჩუქრებთ, ოცნებობდეთ, თქვათ, ნუ აქ კიდე როგორი პოზიცია იცით არის. Ai da ușor, când picrodet ro, me mindero man me momces. Ca e getra, teba, aia sa. Momce, arato armaz levs. Da, tut kven, ehla, aha, e get poziția, ze, es poziția aris baușuri. Bauștan, ar sexia, ar arapirizit urtir, teba, didia damienevis, arikneba. Imitor urtir, teba, aris tanabari, uri partneri. Când urtiertobaș roșii modiodit e avi tanabari, ertă daiți că urtiertoba, ubralut cața ctavi simovaliuba, calța ctavi simovaliuba, da, amazim e bevrs gyuqebet holme, roce și namas miuhtebi, ru aravin arare valdebuli, valdebuli ba urtiertobaș arare, sunt o siquarul, de siquarul, sunt da, o sagebuli olape, da, și în araharm holot, mom hmarebeli, რომ მე მინდა შენგან ეს, მე მინდა ეს, ეს გოგოებს აღ ხშირად ეგეთი რამე, რომ ვალდებული მე ვიზებს კაც, რომელიც არის ფულიანი, რომელიც მე ჩემ პრობლემებს გადამიწყოთ, არავის არ უნდა ეგეთი ადამიანი გვერდით. Არავის, თუ იპოვეთ ეგეთ ადამიანს, ადრე თუ გვიან თუ ეს ადამიანი მიუხვდება, რისთვის არის თქვენ ცხოვრებაში, ეგ გაი გაიქცევა ყველა ვარიანტში დამერწმუნდეთ და აი აქ არის პოზიცია ადამიანს, რომელმაც მიუხვდა, რომ ჩვენ ერთად ვართ და აქ ექნება როგორი მე შემოვიტან ჩემს ცვლილს, შენს უნდა შემოიტანო, ხო? Ანუ აქ დაჟე არ არის ახლა ფინანსებზე, აქ არის ურთიერთგაგებაზე უფრო, გაიგეთ, რომ ანუ ეს არ არის ესეთი, აქ უნდა იყოს იმენა სიყვარული და ახალი რაღაცა უნდა დაიბადოს თქვენში, რომელიც მართლა გეკნება თქვენთვის სასიხარულო. Aici se siharul de bednierea, imitor rom, ai ac expoziție, zuze de sete adamiani, s-a zis, da, mi tomaris, romi, vătcona, gadați cotileba, istavle, dragă, da, ucue, dragă, zan, se ar poziție, se ca hartra. Nu, ac și izleba, vihat să scoate și urez, da, e brune, stavis, copil partner, să ce mi zle, ghitrat, imitor mohșir și întrova și es aris egre, rod să dau ușot, ca adga șordit, ხო და თქვენ ახლა თავისუფალი ვარ და ახალი ურთიერთობა მინდა ეს ნუ ყოველას არა რა თქმა უნდა ხო ხდებით თქვენ რომ ესაჯერო გაშლა შეიძლება და თუ ადამიანმა გამოიარა აი ეს პროცესი რაც აქ არის არის დაბრუნება შეიძლება იყოს და თავიდან აწყობა ურთიერთობის გაიგეთ მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ შენ თვითონ თუ მუშაობ შენ თავზე და არ იძახე რომ მე მაგარი გოგო ვარ მე ყველაფერს ვაკეთებ მაგრამ ეს იმისი ბრალია, მან შეიცვალოს ახლა. Არა. Თუ არაფერი იცვლება, ესე იგი კიდე არის დასამუშავებელი ბევრი რაღაცები. Ну, რა თქმა უნდა, ახლა აი მაგიტომ ახლა არის ძალიან კარგია, როცა ვაკეთებ მე მატრიცასთან ერთად, ეს კითხვა გაქვთ ხოლმე, რომ აი შეიძლება მა თქვა მატრიცას გარეშე, ჩემთან შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ თუ უკვე გქონდა თქვენ ჩემთან კონსულტაცია მატრიცასთან ერთად, იმიტომ რომ მე აქ არ მკითხავ, ჩემი ამოცანა არის თქვენ დაგეხმაროთ და არა უბრალოდ ახლა ჩვენ აქ ვივარაუდოთ. Მე უნდა გითხრათ თქვენ ზუსტად რა უნდა გააკეთოთ თქვენ თქვენს შემთხვევაში და არა ახლა ვიჯდე და აქ ვიმკითხაო რა და როგორ. გაიგეთ, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ ინსტრუმენტი ტარო და მადრიცა ძალიან მაგარი დანარჩენი უკვე ჩვენ თვითონ მადრიცაში უფრო კიდე არის ესეთი მომენტები, რომელიც აი
იმ წუთში გეტყვის ყველაფერს, გაიგეთ? კი, ტაროტ შეგვიძლია გამოვიყენოთ, რაც არის რაღაც უნიკალური და ერთად ხდება რაღაც ძალიან მაგარი გახსნა. Все, ჩემო სიხარულებო, იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, თქვენ ძალიან ძალიან კარგი ყურა გელოდებათ, ბევრი ცვლილებები იქნება, ვისაც ვინც იყო თქვათ, ახლა პაუზა ქონდა თუ დაუშვათ ადამიანი წავიდა, დაბრუნება იქნება, მაგრამ თქვენ თუ მიხვდებით თქვენ თვითონ, რატომ მოხდა ეს ყველაფერი, რატომ რო არ ეძებოთ მიზეზე თქვენს პარტნიორში, პირველ რიგში თქვენ თავში მოიპოვოთ ეს მიზეზი და ეგრევე თქვენ აღიარებთ თუ არა, თქვენ თავთან აღიარებთ თუ არა იმას, რომ კი, მე არასწორად თქვათ მოვიგეცე. კი, აი ასე კაცარ შეიძლება რომ მოიგეცეთ და გოგობა, თუ თქვენ კიდე მე მაქვს თუ თქვენთან ეს მესიჯი. თუ თქვენ არ თქვენს პარტნიორზე ამბობთ ცუდ სიტყვებს, აი რამდენჯერ გამი ეს დებილი, ეს გათახცერებული, ეს დამხედე, ეს ის ასეთ ადამიან, თუ თქვენ პარტნიორს მასე მოიხსენებთ, დაიმახსოვროთ, ეს იქნება ზუსტად აი ისე როგორც თქვენ ამაზე თქვით. Tu თქვენ თქვენს პარტნიორს პატივს არ სცემთ, პირველ რიგში ნუ კითხვაებადება რა გინდა მას, ნუ ადამიანთან რომელიც შენ პატივს არ სცემ. ეხლა რო იყოს და უშოთ სამსახურში ვიღაცა ადამიანი, ვისაც შენ პატივს არ სცემ, შენ მაგასთან იურთიერთებ, ხო არ იურთიერთებ და პარტნიორი რატო მიყვარს, თუ გიყვარს რატო ლანძღავ? Пативе эце შენ სიყვარულს თუნდაც, ხო? Და შენ თუ აი მოიხსენიებ, რომ ეს დებილია, ეს ვარგისია, ეს ესა, ანუ შენს ეგეთი ხარ, იმიტომ რომ გაკურთიერთობა ასეთ ადამიანთან. გაიგე, ეს ყოველთვის იცოდეთ, რომ ესე იგი თქვენ ან თქვენ თავს პატივს არ ცემთ თქვენ ყველა ვარიანტში, ესე იგი რადგან თქვენ ხართ ეგეთ ადამიანთან ურთიერთობაში, იმიტომ რომ ყველაზე კარგი, ყველაზე მაგარი პიროვნება ამ მოცემულ მომენტში, ვინც თქვენთან არის, ეს არის ის პიროვნება, რისი ღირსიც ხართ. გაიგეთ რა ხდება? ჩვენ გვერდით ყოველთვის არის ისეთი ადამიანი, ვისი ღირსებიც ვართ ჩვენ მოცემულ მომენტში, მოცემულ პერიოდში. გაიგეთ? და თუ თქვენ ახლა თვლით, რომ თქვენ უფრო მაგარი ხართ, ვიდრე თქვენი პარტნიორი, ნუ ახლა მაშინ რა გინდათ ამ პარტნიორთან ამეხსენეთ რა? ურთიერთობაში უნდა იყოს სიყვარული. თუ ხო მიყვარს, მაგრამ მაგას არ ვუყვარვარ, აი მასე მიქცევა მისე, თქვენს თავში ეძებეთ პასუხი, რატომ ეს ადამიანი მასე იქცევა? იმიტომ რომ მე ყოველთვის გეუბნებით, რომ არც ერთი ადამიანი ჩვენ ცხოვრებაში არ შემოდის აი ტყილა უბრალოდ. Все, ჩემო სიხარულებო, აღარ დაგყრით. ძალიან ძალიან მიყვარხა და უბრალოდ მინდა რომ თქვენ მართლა გქონდეთ ბედნიერება და ამიტომ ამარჩიებს გეუბნები, იმიტომ რომ მე არა ვარ მხოლოდ ტაროლოგი, მაგრამ ტრანსფორმაციული საერთოდ კოუჩი და ვიცი და უამრავ წყვილებს მე დავეხმარე ურთიერთობის გამთელებაში და საერთოდ ბევრ ამაში. Все. Კარგად, გაკოცით ბევრი, მიყვარხართ ძალიან და მომავალ შეხვედრამდე.